ქუთაისის მერიასა და ქალაქის საფეხბურთო კლუბი ტორპედოს ყოფილი მფლობელის კომპანიას შორის სასამართლო დავა დასრულდა. ზალ ჩაჩავას ოჯახის კუთვნილ კომპანიას შპს ინტერნეიშნალ სოქერ ჰაუს მერის სასარგებლოდ 211500 ლარის გადახდა დაეკისრა. მერის იურიდიული სამსახურის უფროსის ირაკლი გიორგაძის განცხადებით საქმე საახსრულებლო ბიუროს უკვე გადაეცა. რაც შეეხება ტორპედოს ყოფილი მფლობელის კლუბისადმი არსებულ დავალიანებას, გიორგაძის თქმით აღნიშნულთან დაკავშირებით სასამართლო დავის დაწყების კომპეტენცია მერიას არ აქვს. თავის მხრივ ზალ ჩაჩავას წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავს ტორპედოს ადმინისტრაცია. სასამართლო პროცესი, უფრო სწორად სასამართლო დავა დაიწყო მერიის ინიციატივით, მერია ჩაჩავას პირადად არა, მაგრამ მის კომპანიას ინტერნეიშნალ სოქერ ჰაუს ედავებოდა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობას, რის გამოც თანხის დაკისრებას ვითხოვდით 211500 ლარის ოდენობით. სასამართლომ 2020 წლის 5 თებერვალს დააკმაყოფილა ჩვენი სარჩელი, ზუსტად თქვენ რომ ესაუბრეთ ტელეფონზე 2 წუთის წინ დამეწერა და მოვიდა სახსრო ფურცელი 20 მაისით არის გატარებული თავისი გადაწყვეტილებით. უახლოეს დღეებში ეს გადაიგზავნება სახსრო ბიუროში და მოხდება აღნიშნული გადაწყვეტილების აღსრულება, იძულებითი აღსრულება კანონით დადგენილი წესით, თუნდებაყოფლობით არ აღსრულებს. ალბათ მომავალ კვირაში ორშაბათს, სამშაბათს შევიდნენ სასამართლოში, რომ ჩვენ ვაგრძელებთ დავას, ფინანსურ დავას, რა თქმა უნდა, უკვე კანონიერ დავას, ყოფილ პრეზიდენტთან ჩაჩავასთან, მომავალ კვირაში უკვე სასამართლოში შევა ეს სარჩელი მაგასთან დაგები. თანხის შეტანობა დაახლოებით, ახლა მე როგორც ვერ აზეთ დაობრაც ნახე, ეს არის 1,200,000 ლარი.